ნამუშევარს ქვია გრძელი დაუსრულებელი გზა და შეუქმენი პროექტისთვის ძველი იდეების ახალი ლექსიკონი. მასზე ვიმუშავე პრაღაში, შჩეცინში და ნაწილობრივ თბილისშიც. ნამუშევარი ეხება საქართველოდან წასულ ემიგრანტ ქალებს, რომლებიც შრომით ემიგრაციაში იმყოფებიან წლების განმავლობაში, ან იმყოფებოდნენ და შემდეგ ჩამოვიდნენ. ჩემთვის საინტერესო იყო ამ ქალების ისტორია იმით, რომ ქალების მიერ გაწეული შრომა და მათი არსებობაც კი საზოგადოებისთვის შეუმჩნეველი რჩება. ეს ადამიანები ზოგჯერ თავიანთი უმაღლესი განათლების ან მაღალი პროფესიული გამოცდილების მიუხედავად თანხმდებიან წავიდნენ უცხო ქვეყანაში და იმუშაონ საბუთების გარეშე. მათი ძირითადი საქმიანობა საზღვარგარეთ არის დალაგება და მოხუცების მოვლა. მნიშვნელოვანია ისიც, რომ ამ ხნის განმავლობაში ეს ქალბატონები ოჯახებს ეხმარებიან საქართველოში. ჩემთვის ამ ყველაფერში კიდევ მნიშვნელოვანი იყო ის ფაქტიც, რომ ქალები ფაქტიურად შეუმჩნეველი არიან როგორც ჩვენს ქვეყანაში, ისე საზღვარგარეთ. ნამუშევარი არის აბსტრაქტული ვიზუალიზაცია ემიგრანტი ქალების შესახებ და ის წარმოადგენს quilts, რომელიც შევკერე მცირე თანაბარი ზომის ქსოვილებისგან. დეტალების შევსება გადავწყვიტე ქალების ფოტოები და ნაღებული მასალებით, რომლებიც გადაღებული იყო მათი ემიგრაციაში ყოფნის დროს. ფოტოებზე არის მათი სილუეტები ნაჭრეს დეტალებზე და ასევე ის ტანსაცმელების ჩითები, რომლებიც მათ ეცვათ ამ ფოტოებზე. ემიგრანტი ქალების ტანსაცმელი ჩემთვის საინტერესო იყო იმით, თუ რამდენად არის შესაძლებელი დავინახოთ მათ შესახებ უფრო მეტი, ვიდრე სოციალური მდგომარეობა ან მათი გემოვნება არის. მათ მიერ არჩეული ტანსაცმელების არის შემთხვევითობა, თუ შეგვიძლია რაიმე კავშირი ვნახოთ სამშობლოსთან. ამ კვლევაში დამეხმარა აბრეშუმის მუზეუმში არსებული კატალოგი, რომელშიც არის საბჭოთა კავშირის დროს წარმოებული ქსოვილები და აბრეშუმზე დაჩითული ძალიან ლამაზი ყვავილები. ჩემთვის იყო საინტერესო მეპოვა კავშირები ამ ქალების ტანსაცმელებსა და კატალოგში არსებული ყვავილებს შორის და შეგვიძლია თუ არა დღეს ისევ დავინახოთ ამ ყვავილების ჩითი იმ ქალბატონების ტანსაცმელზე, რომლებიც იმყოფებიან ემიგრაციაში ქვეყნის გარეთ. აბრეშუმის სახელმწიფო მუზეუმის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კოლექცია არის ქსოვილის ჯეჯიმის კოლექცია. მე-19 საუკუნეში განვითარებულია ეს დარგი, ცხადყოფს, რომ ცოდნა, რომელიც ამ ჯეჯიმშია გამოვლენილი, არის უნიკალური, ძალიან მიეკუთვნება იმ ცოდნას, რომელსაც კავკასიის ხალხები ერთმანეთს უზიარებდნენ და თითქმის ყველა ქალი არის დასაქმებული აი ამ ხელობით. ღებვა არის ნატურალური საღებავებით, ორნამენტები გამოყენებულია ძალიან სპეციფიური, სტილიზებული და ამით ის იძენს უკვე ძალიან მნიშვნელოვან უნიკალურ ხარისხს. შეგვიძლია ვთქვათ, რომ ამ პერიოდისთვის შინამრეწველობა იმდენად განვითარებულია, რომ ეს მერე უკვე მე-19 საუკუნეში მანუფაქტურების წარმოების დროს ძალიან კარგად ჩანს და აქ ჯერ კიდევ მართალია ბეჭდით არა, მაგრამ ქსოვილის ხლართის სტრუქტურის მიხედვით შეგვიძლია სპეციფიკების განსხვავება. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს კოლექცია ჩავთვალოთ ისეთ გარდამავალ საფეხურად, ვიდრე საბჭოთა წყობა დაიწყება. და როგორ ხვდებით ახლა გასაბჭოების პერიოდს, ეს ცოდნა, რომელიც უკვე გადმოღრილია ევროპიდან, უკვე ძალიან ბევრი მანუფაქტურა შემოდის, მოიცავს ძალიან ბევრ პროფილს მეაბრეშუმეობის დარგში, ცალკე ძაფის დამზადებას, ცალკე ღებვას, ორნამენტის სრულყოფას და მის მახასიათებელს, როგორც მხატვრული ღირებულების მატარებელს, ძალიან ისეთ
ფაზაში დახვდა გასაბჭოებას. თუმცა იყო ძალიან ისეთი სირთულეები, რომელსაც ვერ აუვლით ახლა გვერდს, რომ არ ავახსენოთ, შრომა უკვე გამოყენებულია, ეს ნაცნობი ტექნიკაა, მაგრამ ინდუსტრიალიზაცია ჯერ არ არის მომხდარი, რაც უნდა აღვნიშნოთ და ქვეყნიდან თუ ადრე გადის ნედლეული, საქართველოსთან მიემართება დასავლეთისკენ, ჩრდილოეთისკენ და სხვადასხვა მხარეს, ახლა მნიშვნელოვანი ხდება, რომ ეს ნედლეული დამუშავდეს უკვე საქართველოში. მთელი ეს დიდი ეპოპეა თავს გადახდა უკვე ქართულ საზოგადოებას, რომელიც არის მულტიკულტურული და ძალიან მნიშვნელოვანი აქ აღვნიშნოთ, რომ აქ მარტო ცალკე ქართველ ქალებზე არ აქვს საუბარი, აქ ძალიან უხდება თბილისში წარმოებულ მანუფაქტურას, აღვნიშნოთ ის, რომ მონაწილეობს ყველა, ვისაც შეხება და შემხებლობა ქონია, ვთქვათ, მე-19 საუკუნიდან ან და გადმოცემული ცოდნით. პირველი პიონერები იყვნენ ის ადამიანები, ვისაც ქსოვილთან ჰქონდა შეხება. ამიტომ ავტომატურად ისე ხდება, რომ ისინი არიან საუკეთესო მუშები, საუკეთესო ქსოველები და დარგის მიხედვითაც შეგვიძლია ვთქვათ, რომ ძაფის წარმოების თუ ძაფის დართვის ან მასრის დამამზადებელი, აი ეს სპეციფიური ჩაშლილი პროფესიები რაც არის, თითქოს ქალები დგანან ავანგარდში და ესენი იღებენ თავიანთ თავზე პირველ დარტყმას. საბჭოთა პერიოდს ახასიათებს ხუთწლედების მუშაობა, ხო? ხუთწლედში თავის შესაძლებლობებს ავლენს თითეული ცალკე ადამიანი, როგორც ბრიგადას, როგორც კოლექტივის წარმომადგენელი, ესევე ძალიან მნიშვნელოვანია აღვნიშნოთ ის, რომ აქ შესაძლებლობა ეძლევა მუშასაც, გლეხსაც, გახდეს თავისი საქმის პროფესიონალი და თავი გამოიჩინოს შრომით. ამ შრომაში უკვე თავდადებული ადამიანების პერსონალური ისტორიები არის ჩვენთვის ძალიან საინტერესო კვლევის მასალა და ამით ახლა ჩვენ უკვე მოვდივართ. ძალიან დიდი გზა გაიარა საბჭოთა პერიოდში ინდუსტრიალიზაციამ და შეუსაბამოდ დიდი რაოდენობის ქსოვილია მოქსოვილი უკვე საბჭოთა პერიოდში აბრეშუმის ახალი გამოგონებული იმ პერიოდში ახლად აღმოჩენილი ხელოვნური ბოჭკოების ამათი შერწყმა, ერთად ტარება, არტიკულის დასმა, უკვე ეს არის ძალიან მრავალპროფილური საერთო საქმე, სადაც გამოყენებულია ძალიან ბევრი ადამიანის შრომა. თავისი მეტრაჟის მიხედვით შეიძლება წარმოვიდგინოთ, რომ დედამიწას რამდენჯერმე შეფუთავდა ეს აბრეშუმის ქსოვილი, ხო? და აი ამ იდეით შეპრობილებით შეიძლება ვთქვათ დღეს რაღაც კარგი გარკვეული დისტანციაც აქვს უკვე გამოვლილი საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ და ჩვენთვის ახლა საინტერესო ხდება 21 საუკუნეში 30 წლის შემდეგ შევხედოთ ამ ყველაფერს ცოტა ისეთი მანძილიდან და გახდეს ეს ჩვენთვის საინტერესო. ძალიან მნიშვნელოვანია აქ აღვნიშნოთ, რომ დღეს საქართველოში თითქმის ნოსტალგია, თითქმის ყველა ისეთი როგორ ვთქვათ, წუხარებით იგონებს, რომ რა კარგი რამ გქონდა და როგორ დავკარგეთ, მაგრამ ამ ყველაფერს აქვს თავისი ლოგიკური ახსნა და ეს ახსნა შეგვიძლია ვეძებოთ იმ არტისტულ და სახელოვნებო პროექტებში, ესე ვიტყოდი, რომელიც ხორციელდება 21 საუკუნის აბრეშუმის მუზეუმში, რომელსაც მე მგონია, რომ ექნება თავისი ადგილი უკვე მომავალ კოლექციაში, იმიტომ რომ აქ ხდება გადააზრება მთლიანად ამ კოლექციების ქსოვილის, როგორც მატარებელი ერთი დიდი ცოდნის, რომელსაც 21 საუკუნეში უკვე დაჩქარებულ ტემპში ადამიანი სულ სხვანაირად უყურებს და იმ შრომასაც კი, რომელსაც ეწეოდა ის დეტალებსაც, დეტალიზება, რომელსაც ახდენდა და აქ ნახატში ვგებულობთ ან და ინფორმაციას, რომელსაც გვაწვდის მუზეუმის სხვა ექსპონატებიც თავი მოუყაროთ ერთად და შევქმნათ რაღაც ისეთი სურათი, რომელიც გადაწყვეტილებამდე მიგვიყვანს, რა იქნება ჩვენი დანატოვარი 21 საუკუნეში, როდესაც ამ პერიოდს მიმოვიხილავთ. ის რაც დამამახსოვრდა ძალიან თვალსაჩინო იყო რაღაცნაირი, როგორ აღმოაჩინა, თქვათ, ყვავილი კაბაზე, ან პირად ისტორიებში როგორ მონაწილეობს ეს და რა გახდა, თქვათ, ჩემი კვლევის ობიექტი. უცებ გავედი ამ
კოლექტიურ საბჭოთა წარსულთან და მაინტერესებს როგორ უყურებ რა დამოკიდებულება გაქვს თქვა აი ამასთან რომ ქსოვილი იქნება ძალიან ბევრი შრომის და ბევრნაირი კოლექტიური შრომის საფუძველზე. აი თუ შეიძლება რომ აი ამის შესახებ მოვისმინო თქვა შენი დამოკიდებულება ეს იყო სერიული წარმოება ეს იყო ძალიან ჩართული სხვადასხვა პროცესი. ძალიან საინტერესო იყო ზუსტად ის, რომ აქედან გააზრება ხდება 21 საუკუნეში თუ რა მეხსიერება მოიტანა ჩვენთან კოლექტიური ამ 20 საუკუნემდე წარმოებულმა ქსოვილებმა, რომელიც აბრეშუმის ფაბრიკები აკეთებდნენ ჩიტს და ეს ამ ჩიტში როგორ შეგვიძლია დავინახოთ აი ფერებით, იმ ნახატებით და სხვადასხვა კომპოზიციებით ის წარსულთან კავშირი. ალბათ აღმოაჩენდი ახლა იმასაც, რომ საბჭოთა პერიოდის რაღაც სხვადასხვა ეტაპებზე მეხუთე ხუთწლედები, როდესაც ჰქონდათ, თავისი სპეციფიკა ჰქონდათ და თავისი мотиваცია იმასაც, რომ აი რა ფერში უნდა გადაწყვეტილიყო, ხო, რა ორნამენტი უნდა შესულიყო. ესეც კი იმართებოდა და წყდებოდა, ვთქვათ, ზემოდან ცენტრიდან ქვემოთ, ხო? და აქედან კონტროვერსული იყო კიდე ის, რომ პირადი გადაწყვეტილებებიც ხდებოდა. მაგალითად, მხატვარს ეძლევა საშუალება, რომ თავისი დამოკიდებულება თვითონ გახსნას ეს ბუნება, თვითონ დაიწყოს, ვთქვათ, თვითონ მონახოს ის ყვავილი, რომელსაც შეუსაბამებს, ხო? ანუ მთლიანად ესეთი ეს არ ხდებოდა უზურპაცია აზრის, ხო? მხატვარს რჩება ეს კოლექტიური მუშაობა იყო, სადაც ეს მხატვარიც, როდესაც იყვებდა შთაგონებას მის გარშემო არსებული ბუნება იქნებოდა ეს თუ რაღაც მოქმედებები მის გარშემო რომელიც ხდებოდა და შემდეგ ეს როგორ გადაქონდა ესკიზში და როგორ ახერხებდა ამას ისე რომ მასიურ წარმოებიდან გასულიყო ამდენი ადამიანის კონტაქტი, ასე ვთქვათ, ტრანსაციის შემოსილი და ეს იქნებოდა ძალიან საინტერესო პროცესი თვითონ მხატვრისთვისაც, როდესაც შენი სახელოსნოდან გასული რაღაც იდეა, ესკიზი გადის მასიურად იმ მომენტში შენს ქვეყანაში ადამიანებზე და ასე ფარგლებს გარეთაც გადიოდა ეს ქსოვილი. და მე ეს უკვე რჩება შვილის, ანუ დამნახავი ადამიანის მეხსიერებაში, ხო? რაც ძალიან მნიშვნელოვანია. ხო, და საინტერესო ის ესთეტიკაც, რომელიც ახლა დღეს უკვე ჩვენთვის ძალიან ნათელია და ადვილად ვამჩნევთ, რომ ეს იყო საბჭოთა ესთეტიკა. და აი ახლა რო ვუყურებთ ამ ქსოვილის ესკიზებს, ჩვენ უკვე სხვანაირად შეგვიძლია ვიმსჯელოთ ამ ნახატზე, ფერზე, თვითონ სტრუქტურაზე ქსოვილის, ჟაკარდული ქსოვილებიდან გამომდინარეც, რომ რა იყო მაშინ საინტერესო, თუნდაც აქტუალური, თუ შეიძლება რომ აი ესეთი მინიშნებებიც იყოს, თუნდაც სოციალური თემებიც კი გაჟონილი ძალაუნებურად, მიუხედავად იმ პერიოდში არსებული ეს გამე კავშირით თქვა აი ეს მოგიწია რომ ჩეხეთში ყოფილიყავი პოლონეთში წავს ხო აი ეს რაღაცა კავშირი რამდენად დაინახე რომ თქვა რამდენად განსხვავებულია თქვა აი რაღაცა თავისი ელფერით ან ნახატით შეიძლება თქვა მარტივად რომ აქაური ყვავილი ან საბჭოთა ყვავილი განსხვავდება მაგალითად ჩეხეთში ნანახი ყვავილისგან ჩემთვის ძალიან ესეთი თვალშისაცემი განსხვავება იყო რატომღაც რომ ჩავედი და ფერთა გამა პირველ რიგში ალბათ ეს იყო შესამჩნევი რომელსაც აკვირდები ქალების ესეთი ხელსაზაფხულო კაბებზე და მოხატულ ყვავილებზე და აკეთებ პარალელს რომ ჩვენგან უცხოა თავისთავად ეს იყო შეგრძნება გაუცხოების და ძიება ის რომ რამდენად არის კავშირში ჩვენს ნამუშევრებსა და შექმნილი რაც გვაქვს საბჭოთა კავშირის დროს და დღეს როგორი არის აი ეს ფერები და ყვავილები დასავლეთში პრაღაში იქნება ეს პოლონეთში ლოდში საინტერესო იყო ამ ხრივ დაკვირვება თვითონ მაღაზიებში ქსოვილების მაღაზიებში როდესაც შევდიოდი და ერთი შეხედვით შენ ხედავ ფერთა გამას და ყვავილებს რომლებიც შენთვის არის განსხვავებული და ეს განსხვავება იყო ჩემთვის საინტერესო
ვფიქრობ აი ამ კოლექტიურ წარმოებაში, რასაც გვაძლევს და აი ეს როგორც პირადი ინდივიდუალური ამ ხატურის ხედვით როგორც შედის ეს ესკიზები და გადაიქნება. ხო, ეს მხატვრებთან დაკავშირებით ძალიან საინტერესოა ის კვლევა, ეხლა რომელშიც შენ მონაწილეობ და თქვა თუ შეიძლება რომ თბილისის აბრეშუმის საქსოვი ფაბრიკის კოლექციებს როცა მიმოვიყილოთ, რა აერთიანებს და რა კვლევის როგორ გზას დაადექით, თქვა აი ამ კი, კვლევის პროცესში საინტერესოა ის, რომ იკვეთებიან მხატვრები, რომლებიც ფაქტიურად კოლექტიური წარმოების დროს ეს ადამიანები ძალიან ესე შეუმჩნეველი დარჩნენ საზოგადოებისთვის და საინტერესოა ის, რომ როგორ იღებდნენ ეს ადამიანები შთაგონებას, ან რა პრინციპით აკეთებდნენ თუნდაც ამ ესკიზებს, რა ხდებოდა ამისი ეს იყოს და მოცემულობა, თემები, რაზე უნდა ემუშაოთ, თუ იყო ის, რაც თავიანთი პირადი ინტერესებიდან გამომდინარე ხდებოდა ესკიზების შეტანა კოლექტიურ წარმოებაში. ასევე არის საინტერესო, რომ გადავაკვირდეთ წლებს, სადაც ზოგჯერ აღმოვაჩენთ აი ამ წლებსაც და ეს წლებიც რაღაცნაირად გვაძლევს კიდევ უფრო მეტ საშუალებას, რომ დავინახოთ რა როგორი იყო მაშინდელი ფერთა გამა თუნდაც ადამიანების ტანსაცმელი. დამეხმარები რომ ერთი და იგივე წელს შეიძლება რამდენიმე ადამიანი, რამდენიმე მხატვარი მუშაობს ფაბრიკაში, ხო? საინტერესოა ის, რომ ამ კვლევის პროცესში უკვე ბევრი საინტერესო შრეები გაჩნდა საკვლევი, როგორიც არის მხატვრები, კოლორისტები, თუნდაც მხატვრული ხაზები, ფერების გამა და ასე შემდეგ. ვფიქრობ, რომ ძალიან საინტერესო კვლევა იქნება საბოლოოდ აბრეშუმის მუზეუმში ამ ქსოვილებიდან გამომდინარე.